ძალიან საინტერესო შეხვედრა ეკონომიკის სამინისტროში, ეკონომიკის მინისტრთან და გამოიკვეთა საკმაოდ ფართო შესაძლებლობები თანამშრომლობისთვის. პარაგვაი არის ერთ-ერთი სერიოზული მწარმოებელი ხორცპროდუქტების, მათ შორის როგორც ძროხის, ასევე ღორის, ასევე ქათმის ხორცის მწარმოებელი და ექსპორტიორი ქვეყანა. Და ისინი ხედავენ საქართველოში მისი გეოპოლიტიკური მდგომარეობიდან გამომდინარე ფართო შესაძლებლობას ბაზრების დივერსიფიცირებასთან მიმართებაში. აი ამ თვალსაზრისით შესაძლებელია, რომ ჩვენი ინტერესები გადაიკვეთოს და ჩვენი საელჩოს, ჩვენი წარმომადგენლობის მეშვეობით უახლოეს მომავალში მივიღებთ ძალიან დეტალურ დაწვრილებით ინფორმაციას. ამ ინფორმაციას გადავცემთ ჩვენს ბიზნესმენებს, რომ ორივე მხარის წარმომადგენლებს ჰქონდეთ შესაძლებლობა, რომ კომუნიკაციით შეძლონ, გამოკვეთონ ურთიერთსასარგებლო, ურთიერთსაინტერესო წინადადებები და გააგრძელონ თანამშრომლობა. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს შესაძლებლობა გამოსაყენებელია, ამიტომ ამ ვითარებას, ამ მდგომარეობას ხელშეუწყოთ მომავალშიც.